আমার জবা ছিঁড়ে চলে গেছে, শেষ হয়ে সুষমা করে দিলাম, সে আমাদের লিখবে আর লুস্ট্রা চিজতে, লুস্ট্রা চিজতে, লুস্ট্রা চিজতে, আমি সাথে সহ্য হবে কাউ তো এগুলো চলে গেল। জেনারেল থা রোমের কাবিনেটে মিজেবুলি প্রাকটিকি নাস্তা জেনারেলি লীলা চিকোভানি და გვაინტერესებს ახლა ჩვენ ამ ქალბატონს რამდენიმე შეკითხვა დავუსვათ პირდაპირ ეთერში, გავიგოთ მისი სახელმწიფოებრივი აზრი, აგერ არის სახელმწიფო უშვება ჩიტადის ქუჩაზე და მისი 24 წლის შვილი, რომელსაც ჯარში არ უმსახურებია, რომელსაც უკვე უამრავი პრემია გაღებული, უნდა დავინტერესდეთ ერთი ამ ყველაფრით, რა როგორ და რანაირად განახორციელეს მსვლელობები. თუ შეიძლება ტელეფონის ნომერი და დაურეკოთ თავდაცვის სამინისტროს, ახლოს სამინისტროს დაურეკავთ ამ თვითონს. ეს არის 0-3-2-62-35-35. შემდეგ ვაჭერ ფენს და ია, აი ახლავე მოგასმენია თეატრში ამათ საზოგადოებრივ პასუხს. ატლეტიკის საათებია 14 საათი და 28 წუთი არის და გავიგონოთ ამათ გასგვეწვიან, როგორ გვეწვიან. კაბინეტში მიიღო გენერლის წოდება. ორგანიზაცია ფუჩურს გენერალმა, გენერალურმა დირექტორმა. გამარჯობათ. გამარჯობა. მე ვარ სამხედრო უფლებადამცველი დავით ნემსაძე. თქვენთვის ალბათ ცნობილია სახელი და გვარი. კარგია, კარგი გენერალ. ახლა შემაერთეთ მე ქალბატონ ლელა ჩიქოვანის მისაღებთან. თუ არა პირდაპირ თუ შემაერთეთ ლელასთან, ეს იქნება დიდი ბედნიერება, მაგრამ თუ პირდაპირ ლელასთან ვერ შემაერთეთ, მაშინ ვიცი, რა თქმა უნდა, ეს ხო გენერალია. ვიცი, რა თქმა უნდა, ვიცი, ვიცი, ვიცი. ჩვენ მზადა ვართ, რომ ეს ქალბატონი კიდე დავაფინანსოთ და კიდე პრემიები უხადოთ და კიდე მივცეთ და მივცეთ და მივცეთ და მივცეთ, სიმუსი რო გახდეს, მაგრამ მაინც იქნებ შემაერთოთ მის მისაღებთან. შემაერთეთ. აუ უკავშირდები თავდაცვის სამინისტროს, ეს არის აი სასრული სამუშაო საათებია გაჭიმული, 15 საათია. ეს ადამიანი 59000 ლარს იქებდა პრემიას. ახლა ნახავთ ჩვენ ისინი აი იკადრებიან ყურმილის აღებას, თუ არ იკადრებიან საათები. მე მგონი აიღებენ, იმიტომ რომ აი ახლა ამას ვიღაცა შეხედავს და ერთ წესიცი მოდი ლელა აიღე ყურმილი, თორე აი შეო შენი პრემიები საფუძვლად მიდის, ისევ სალანძი ობიექტი ხდები. აი ესეთი ესია ორგანიზაცია ფუჩუს გენერლები, როცა ხდებიან თავდაცვის სამინისტროში რეალური გენერლები, მე ვიღებ იმ შედეგებს ვიღებ. ოგესმით, აი ესა, თუ თქვენ არ გჯერათ რეალობაში როგორაა ქვეყნის თავდაცვა უსაფრთხოება, აი მე თქვენ განახებთ ახლა რეალობაში როგორაა თავდაცვა უსაფრთხოება და რა სამოქალაქო პასუხისმგებლობას გრძნობენ ისინი. ჩვენ ვიცით, რომ აკავებულია ეთქობა კაბინეტში პრაქტიკის მიღებით. იმიტომ რომ ახლა ახალ წოდებას ამუშავებს ქალბატონი ლელა, გენერალ მაიორი გახდა, პოლკოვნიკიდან გადაახტა ბრიგადის გენერალს და შეირჩო გენერალ მაიორის წოდება და ეხლა ხდება ეთქობა გენერალ ლეიტენანტი. ან შეიძლება გადაახტეს გენერალ ლეიტენანტის წოდებას და გახდეს გენერალ პოლკოვნიკი, ეს ან არმიის გენერალი გახდეს. ჯერ არმია არ აკვას, მაგრამ აქ იქნება არმიის გენერალი. დარწმუნდით, თქვენ თავარია იხადოთ გადახდის უნარიანები იყოს, თორე ლელა წოდებაში მოიმატებს, რა პრობლემაა? აგერ არის არმია, ესა რა ქვია, საბჭოთა კავშირის ვალდებულებები და მთელი რუსეთი და რუსეთს ყავს არმია და ლელაც გახდება გერეულ გენერალი და იქნება და ბედნიერი იქნება, სულ და კარგად იქნება. თავარია ლელა გახდეს გენერალი, ლელა უნდა გახდეს გენერალი. აბა, აბა როგორ აქვს მას სამოქალაქო პასუხისმგებლობა? მე მინდა ლელას მივაწოდო ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია დარღვევის შესახებ, რომელიც მასზე დაქვემდებარებულ ქვედანაყოფებში ხდება. ეს არის კორუფციის ფაქტი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, ეს არის რეალური ფაქტი, მაგრამ მე ამას მანამდე არ გავაჟღერე, სანამ ლელა არ აიღებს ყურმის, ან ლელას თანაშემწე არ აიღებს ყურმის. ჩო, ლელა ჩიქოვანს კი არა, სტალინს ვდებოდნენ, მიჩემ ფეხებია ლელა ჩიქოვანი. აი რატო არიღებს ლელა ჩიქოვანი ხელფას, რომელსაც მე ხელფას უხდი? აი რეალურად განახებთ თქვენ ამას, ხო? აი ლელა. ლელა, ანუ ღორების დემონსტრირებას ვახდენ, აი ჩემს ქვეყანაში ერთი ღორის დემონსტრირებას კიდე გავაკეთებ პატარა ხანში, მაგრამ აი ეს მინდა რომ შეხედოთ და იცოდეთ რა ლელას, ლელას სამოქალაქო სახე რო იცოდეთ. აი ბუდოკი დაკავებულია კაბინეტში.
მოდი ესეთ პატარა მომენტს გავაკეთებ. მე დავუკავშირდები ისე თავდაცვის სამინისტროს, ეს არის 0-2-3-2-72-25-35 და გენერალურ ინსპექციას დავუკავშირდე, სადაც იზორია სოფლელი ბაჯაღუაზის და ასევე მეორე სოფლელი კიდე საჯაიანი იყანა იქ. ხო და მოდი აბა დავუკავშირდეთ და მოთხოვოთ ამას პასუხი რა ხდება აბა. ანუ არასწორად ვიყო 0-3-2-72-25-35 და დაურეკოთ რა. ახლა ოპერატორიც არის რა არის რა დაკავება ეთყობა ეგეც ახალწოდებას იმუშავებს რა დავიმეორებ ერთხელ თქვენი ხათები დავიმეორებ ისე 0-3-2-2-72-25-35 ფარი, დავით ნემსაძე ვარ. ხოდი შეერთებას ლელა ჩიქოვანის მისაღებთან და პრობლემა არის, რამე თუ არ არიან სამუშაო დროს. ხო, სამუშაო დროს რატო არ არიან ადგილებზე? ა შეიძლება წოდებას ამუშავებენ კაბინეტში და გენერალთან ერთი გადამაერთე გენერალურ ინსპექციასთან რა. ასე არიან დაკავებული. ახლა ეს დაუკავშირდება მის უფროს, რომელიც გზის კავშირგაბმულობის უფროს, მაგას პატრახანში მოგაწვით, ვინა ვისი ახლობელია, ვისი ნათესავია და მე განვიხილოთ ეს ყველაფერი, როგორ მიდის იქ სუბორდინაციური ნიშნობა, ეს კალბატონები ემორჩილებიან სახელმწიფო პოლიციის დანახვებს, ინფორმაციის გაცვლის მემორანდუმზე აქვს ხელი მოწერილი არალეგალურად. წეს თუნდა ხდებოდეს ამ ინფორმაციის ჩაწერა, რასაც მე ვაკეთებ, მაგრამ ეს ინფორმაცია არ იწერება, იმიტომ რომ ხვალდაზე გარდაუდგეთ ეს სამართლებრივ პრობლემაში, თუნდა აი ამ ანდილოსნებს, რომლებიც ეს ფარზე მომსახურებიან. და ვის შემსახურებიან კიდე ეს მათმაიც ის. აა, უნდა გავიმეორო. ფარი ყურმის რატო თიშავ? მე არ ამბობ. აბა რატო ითიშება? ეხლა შენ გიყურებს სამწუთას მთელი საქართველოს პირდაპირ ეთერში. უბრალოდ გისმენს და ერთი მითხარი ვინა შენი ხელმძღვანელის ნომერო თქვენ ბედავთ რომ გათიშოთ ყურმილი რომ სადაც მე ვითხოვ შეერთებას გენერალური ინსპექციის ხელხაზე. მე რა იმოქმედეთ ეხლა? იმოქმედეთ ეხლა შემაერთეთ ჩკარა გენერალური ინსპექციის ხელხაზე. გაერთეთ მე გენ ინსპექციის. კი. იმათო. კი ბატონო. მე მეტი არაფერი არ შემიძლია. კი ბატონო. კარგად ვიცი თქვენ თან რამდენი ზარი შემოდის და როგორ ემსახურებით მოქალაქეებს და არ გინდა ეს შეგოერთეთ პირდაპირ და უნდა მოქმედებით. აიქრიფოთ გენ ინსპექციის.
ცხელი ხაზის უფროსი რაში მაინტერესებს ოფიციალურად სადაც წარდება განცხადება იქ უნდა შემაერთო მითხარი რომ ცხელი ხაზის ნომერზე შემაერთო სახელი გვარწოდება დაასახელე დავით ნემსაძევა ბატონო სერჟანტო, თადარიგის უფროსი ლეიტენანტი ვარ დავით ნემსაძე და მიიღეთ შეთხოვინება და ჩაწერეთ ყველაფერი და ამაზე რეაგირება მომახსენეთ მერე. ან წერილობითი ფორმით მომმართეთ როგორც არის. თქვენთვის ვარ არასამთავრობო ორგანიზაცია შეერაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფის უფროსი. მთელი დღის განმავლობაში უკავშირდები გენერალი ლელა ჩიქოვანის მისაღებს. აი ეს ის გენერალია, რომელიც კანონგარეშე ანტიკონსტიტუციურად გახდა გენერალ-მაიორი პოლკოვნიკიდან. ჩაინიშნე შეთხოვინება. უკავშირდები და იქედან ყურმილს არავინ არ მოპასუხობს. როგორ? აბა სადრეკავე ხოლმე. მართვის ცენტრი როგორ რეკავ დაურკავშირდი საკომუნიკატორ ფარს და მოვითხოვე გენერალურ ინსპექციასთან შეერთება და გვარდიაში რატო შემაერთეს? ჯერ ერთი გვარდიაში მაგ სარდალი არის თუ არ ვწდები შემახსენეთ ვინ არის თქვენი სარდალი? პოლკოვნიკი ჩუმბურიძე, რომელიც არის ტარიელ ლონდარიძის მეჯვარე თუ ნათესავი, რომელმაც 2008 წელს გააყალბა არჩევნები და უნდა მაგასთან საქმე უნდა მოსულიყო ეს ჰელმანდის პროვინციაში. სისხლის სამართლის საქმეზე და რატო შემაერთეს თქვენთან? მე რაში მაწყობ თქვენთან შეერთება? უნდა შევერთებულიყავი გენერალურ ინსპექციას. და მე ვიცი, ძალიან ცუდია, ეხლა ჩვენ გვიყურებს მთელი საქართველო და მე დავაფიქსირე უბრალოდ რა ხდება. რა ეხლა ანალოგიურად გადაურეკავ გენერალურ ინსპექციას. მადლობა. მე დავრაების ხდება. სულ 5 წუთი და მე რაღაცას აღარ შეგაცნობ. მე მინდა რომ აი დღის საკურსი დაინახოთ რა ხდება, როგორი კომპეტენტური ადამიანები არიან ა ფული 32 72 მე შემდეგ ორი ყოფილა ეს ოროს ნეტის 72 არი ესა გვარდიის დეპარტამენტში რატო გადამაერთე? ხო, რატო გადამაერთე გვარდიის დეპარტამენტში? მე ვიტყობ. ახლა რას ვიზამ, იცი? წამოვა ლაქედან მიტინგს გაგიკეთებ თავდაცვის სამინისტროსთან და მე ეს არ უნდა გადამაერთო, ვიგახვედრებ მაგას რა. გადამაერთე გენერალურ ინსპექციას სასწრაფოდ. ჩალ მე გადამფე ნუ მელაპარაკები, ნუ პირდაპირ ხელხა შემაერთე. კარგი, დამელოდეთ ერთი წელი ძობა მათუიანს. ამას უხდი ფულს, აი ამას უხდი ხელფას ამას. არა, მუსიკა კარგია, დაგამშვიდებ მინდა. სენსანსის ხანგებზე ცხოვრობენ რა. ნესი ჩინას პირას გაგიგები. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ გძანდებით? კარგად. სახელი გვარი წოდება თუ შეიძლება თქვენი? ნატროშვილი არა, გენერალური ინსპექცია. მე თადარიგის ოფიცერი დავით ნემსაძე ვარ, არასამთავრობო ორგანიზაცია შეერაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფიდან. კაპიტონა, თქვენ წოდება არა გაქვთ? გასაგებია, ანუ არმიის კაპიტანი. ქალბატონო ნანა, მე მთელი დღის მანძილზე უკავშირდები ქალბატონი ლელა ჩიქოვანის, გენერალი ლელა ჩიქოვანის მისაღებს. და არავინ არ პასუხობს ლელა ჩიქოვანის, გენერალი ლელა ჩიქოვანის მისაღებს.
მე ვერ ვახერხებ სამუშაო საათებში აი ამ კალბატონთან და კალბატონის მდივანთან კომუნიკაციის განხორციელებას. შეისწავლეთ მათი სამსახურეობრივი ვალდებულებები, მათი სამსახურეობრივი დროს ტელეფონთან ყოფნის ვალდებულებები და მოქალაქეებზე პასუხის გაცემის ვალდებულებები. ასევე შეისწავლეთ ამ კალბატონის წოდების მიღების საკითხი, რომელიც ეს კალბატონი არის პოლკოვნიკიდან გენერალ-მაიორი გამხდარი და იტყაპუნებს სხვადასხვა პრემიებს და პირდაპირ გეტყვით რა ნომერი მიანიჭეთ ჩემს განცხადებას და შემდეგ ეს ნომერი მე მომეცით რომ პრემიერ-მინისტრთან შევძლო ამაზე აპელირებაში. ი როგორ არა გიკარნახე თუ გინდა 551 59 18 23 551 59 18 23 23 და ხო ხოლეში ხო 23 ბოლოში ასევე მომისმინე ახლა ამით არ დამთავრებულა თემა მე მესამეთ ჩადე დაკავშირება გენერალური ინსპექციის ხელხასზე კომუნიკატორი ფარიდან და გადამანათეს გვარდიის დეპარტამენტში და გაერკვიეთ მაგ კავშირგაბმულობის დეპარტამენტში სადა ერთებენ მოქალაქეებს და სამხედროებს რა იმის მაგივრად რომ გენერალური ინსპექციის ხელხაში აერთო ნომერს დაგირეკავ პატარახანში და განცხადების ნომერს მომახსენებ ბატონო კაპიტანს. კარგად იყავით. ის ნაუდე დასამაში დაძმოდეთ. კი ბატონო. კარგად იყავით. საფეზე მივიღეთ ის რაც მივიღეთ, აი რა ხელაბრიუ ბიუროკრატია, იმისთვის რომ განცხადება დაარეგისტრირო ისა ოპერატიულ უწყებაში, რომელიც არის თავდაცვის სამინისტრო, ხო? ნახეთ ხო თქვენ ეს რა უბედურება ხდება. ნახეთ ხო ეს არის ტიპიური მაგალითი იმისა 263 კაცი მიყურებს. მადლობელი ვარ თქვენი რომ მიყურებთ, ერთხელ ახლა მოვინახულე ბაგერ ზევით თავდაცვის სამინისტროში, თავდაცვის სამინისტროს თვითებს ვინც კურირებს, ეგრეთ წოდება კლიჩკა ქონია კუტუნა, აი ამ ადამიანს მე გამოგიტანთ ამას ყველაფერს და განახეთ ილუსტრირებულად და ამ ერეგირებულმა კუტუნებმა, ამ უნაყოფო ფუჩუნებმა სადამდეც მიიყვანეს სახელმწიფო საქმე ამას თქვენ რეალურად უყურებთ მაპატიეთ ჩემი ტერმინოლოგიისთვის, მაგრამ მე უბრალოდ არ შემიძლია სხვანაირად რომ სხვა ტერმინოლოგიაში ვილაპარაკო რა, როცა სახელმწიფო ინსტიტუციები იყება, როცა ქალბატონი ლელა ჩიქოვანის შვილი თორნიკე ჩიქოვანი სახელმწიფო უშიშროებაში ისე მსახურობს, რომ ჯარში ერთი დღე არ უმსახურია, ჯარში ერთი დღე არ უმსახურია, როცა აი ესეთი დამკრიშავები აი ამ ადამიანს იქ უზის და თავზე ხელს უსვებს და ჩემი სახელმწიფო ასე ინგრევს და მე ეს ნამდვილად არ მსიამოვნებს. იმიტომ რომ მე ვალდებულება მაქვს და ჩემთვის ეს ვალდებულება ხო არავის არ წაუთმენია. მეوندელი, ჩემი საუბარი ამითი დავასრულე. მე კიდევ დაგიკავშირდები თქვენ და მოგაწვით სხვადასხვა ცნობებს. ქვეყნის ღალატთან დაკავშირებით და ქალბატონი ლელა არის ზუსტად ის პიროვნება, რომელიც ქვეყანას ღალატობს, იმიტომ რომ ქალბატონი ლელა იყო საყვარელი აფხაზეთის თვითგამოცხადებული რესპუბლიკის პრეზიდენტის მეჯვარის და მე ამის თქმა ეს არ მერიდება, იმიტომ რომ სახელმწიფო უშიშროებას ეს უნდა კონდეს შესწავლილი და მის შვილს თორნიკე ჩიქოვანს, რომელსაც დაქვემდებარებაში ყავს სხვადასხვა პროფესიონალი პირადი შემადგენლობა, უნდა კონდეს იმისი განცდა რომ იქ რომ მივა აი ამ ჩემი განცხადების მერე შვიდად ნამდვილად არ უნდა იჯდეს იმ სკამზე, რომელიც მოპარულია ქართული ერის და ქართული გენოფონდის კარგზე. აი ეს არის რეალობა და მე ამ რეალობის არ მეშინია. მიიღო ჩემი განცხადება, ოფიციალური განცხადება სახელმწიფო უშიშროებაში, ისე როგორც საჭიროა, ნუ მიგზავნიან მე ეგრეთ წოდებულ სამეგობრო ახლობლებს, მეგობრებს, ნუ იყენებენ ეგრეთ წოდებული მიუნხენის მეთოდ სამის გულისთვის, იმიტომ რომ მე არავა და ადამიანი, რომელიც რაღაც რაღაცეებში ვიყიდები მაგ თქვენსავით რა. მოვედი თქვენთან, ვიყავი ღია, გულღია და თქვენი ბოდიშები იყო უადგილო. აბსოლუტურად მე მივალ ივანე ჯავახიშვილის უნივერსიტეტში და თქვენს ნასაკმარს საზოგადოების წინაშე, რომელიც არაფრით არ განსხვავდება სააკაშვილის ნასაკმარისგან, იმიტომ რომ ის ჯიში და ის ხარისხი ხარ წარუდგენ სტუდენტებს. და იმის ჯერ რომ მე სტუდენტებმა ვინ არის მაგ ბატიაშვილი, ვინ არის მატიაშვილი და რა კატეგორიით მოდიხარ თქვენ ყველაფერი. როგორ შეიძლებოდა რომ ელემენტარული კაბელების საქმეზე, რომელზეც მილიონები გაკეთდა და ადამიანი ბატიაშვილი, რომელიც კორუფციას ამართლებდა და ადამიანმა, რომელმაც 800 ჯარისკაცი მოწამლა იმაში, რა ქვია, თავდაცვის სამინისტროში და მათ შორის მეც ვიყავი მოწამული და სამი დღე მაწვდნენ ინფექციურ სავანტყოფოში იმ ხელაძლიერ ტოქსიკოზი ჰქონდა, დღეს მუშაობდეს უშიშროების სამინისტროში.
მოუწოდებ თავდაცვის სამინისტროს, მოუწოდებ პრემიერ-მინისტრის აპარატს გაასაჯეროთ, გაასაჯეროთ რიგითი კიკადის საქმე, რომელიც ავღანეთში წამლის გულისთვის მოკვდა. გამოძიებულია ეს საქმე გრიფის აიდუმლოადებს. ყველა საქმეს აეხსნას გრიფის ფარდა, რაც არ არის აბსოლუტურად გრიფის ქვეშ. ყოფილი საზოგადოებას მიეწოდოს ნარკოტიკთან დაკავშირებით ინფორმაცია. აგე რა 270 კაცი მიყურებს ლაივში. ჩემი საუბარი დავასრულე. მე ამ აქტივობას გავაგრძელებ.